ევროპელი ლიდერები ევროპის უსაფრთხოებაზე და დემოკრატიის მდგომარეობაზე სასაუბროდ ტირანაში შეიკრიბნენ. ევროპის პოლიტიკური საზოგადოების სამიტს ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მიწვევით ესწრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრიც. Გამოიყენებთ ამ ფორმას იმისათვის, რომ სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებს გავესაუბროთ, ბუნებრივია საუბარი გვექნება ჩვენი ქვეყნის თავარ გზავნილებზე, რაც უკავშირდება ჩვენს ირეულ ეროვნულ ინტერესებს. მე მზად ვარ ყველასთან საუბრისთვის. ეს ფორმატი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არაერთ ლიდერს გავესაუბროთ. ყველაფერთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ჩვენი ქვეყნის გარშემო შექმნილ ვითარებას, საქართველოს ევროინტეგრაციას, ყველა თემაზე გვექნება საუბარი. პრემიერ-მინისტრის მოლოდინი გამართლდა. ირაკლი კობახიძეს პლენარული სხდომის დაწყებამდე კომუნიკაცია არაერთ ლიდერთან ჰქონდა. მათ შორის საფრანგეთის პრეზიდენტთან. ესაუბრა რეჯიპ თაიფ ერდოღანს, დონალდ ტუსკს, რობერტა მეცოლას და ალან ბერსეს. ევროსაბჭოს გენერალურმა მდივანმა ირაკლი კობახიძესთან დიალოგის სურვილზე ჯერ კიდევ სამიტის გახსნამდე ისაუბრა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის რაღაცა უშუალო საუბრები, ჩვენ არ გვაქვს გასაჯაროების უფლება, მაგრამ რა თქმა უნდა, ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ საქმე ეხებოდა ბუნებრივია საქართველოს ინტერესებთან დაკავშირებით ჩვენი გზავნილების გაზიარებას. ეს შეეხება როგორც პრეზიდენტ მაკრონს, ასევე რობერტა მეცოლას და სხვა პოლიტიკურ ლიდერებს. იყო გარკვეული შეზღუდვა კომუნიკაციაში, როგორც მოგეხსენებათ და როგორც ჩანს, უწყურდათ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს საქართველოსთან ურთიერთობა. რეალურად ყველამ უნდა გააცნობიერებს, რომ საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ევროპისთვის, კონკრეტულად ევროკავშირისთვის, რეგიონში ჩვენი როლი არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველა აცნობიერებს იმას, რომ საჭიროა საუბარი საქართველოსთან. ნოემბერში მე ვიყავი საქართველოში, არსებობს მკაფიო განცხადება საქართველოში ევროპული მომავლის შესახებ, მაგრამ მეორეს მხრივ არსებობს გარკვეული კანონების ევოლუცია, რაც გარკვეულ შეშფოთებას იწვევს ჩვენში. ეს ნიშნავს, რომ ეს ზუსტად ის მომენტია, როდესაც ჩვენ უნდა ვიყოთ კონტაქტზე, გქონდეს დიალოგი და ვეცადოთ ერთად ვიყოთ გამჭვირვალე. სწორედ ამიტომ მქონდა ცოტა ხნის წინ კონტაქტი პრემიერ-მინისტრ კობახიძესთან. ბოლო შეხვედრა ასევე ანტალიაში იყო. შევთანხმდით, რომ ერთად შევიმუშავებდით სტრუქტურირებულ დიალოგს ყველა ამ საკითხის მოსაგვარებლად და აქაც ახლა შეიძლება გქონდეს შესაძლებლობა პირისპირ განვიხილოთ ეს საკითხი პრემიერ-მინისტრ კობახიძესთან. მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. ევროპა კი ცდილობს ისტორიის ბნელი მხარეები კონტინენტის ნათელ მომავლად აქციოს. ასეთია გზავნილები, რომელიც ალბანეთის დედაქალაქიდან მოვისმინეთ. ჩვენ ვისწავლეთ, რომ მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. სწორედ ამიტომ იმედი ამ ახალ ევროპაში არის მთავარი. ყველაზე ოპტიმისტი ევროპელები შევიკრიბეთ ამ დარბაზში. გვჯერა, რომ ევროპის იდეა არის ღრმა. ჩვენ გადავიდანეთ ეკონომიკური კოლაფსი, მიგრაცია და ვისწავლეთ, რომ თანამშრომლობას არ ყავს ლუზერები. სწორედ ამიტომ გვჯერა, რომ ევროპა არის ყველაზე ნაყოფიერი ნიადაგი. ისტორიის ბნელი მხარეები ნათელ მომავლად გარდავქმნათ. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ჩვენ დავამყარეთ ახალი გლობალური წესრიგი, რომელიც ემყარებოდა გაეროს ჩარჩოსა და საერთაშორისო სამართალს ვაჭრობისა და თანამშრომლობის ზრდას. ეს საერთაშორისო წესრიგი შესაძლოა არ იყოს სრულყოფილი, მაგრამ ის მშვიდობას გვაძლევდა. ახლა წესებზე დაფუძნებულ ამ წესრიგს ბევრი რამ უთხრის ძირს. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიამ უკან დააბრუნა ომი ევროპის კონტინენტზე. ჩვენს კონტინენტს სჭირდება ერთიანი ძალისხმევა. ევროპამ წარმატებას უნდა მიაღწიოს, რათა მოიტანოს ხანგრძლივი და მდგრადი მშვიდობა უკრაინაში. საერთაშორისო სამართალი უნდა იყოს დაცული. ნებისმიერ აგრესიაზე უფრო ძლიერია საერთო კეთილდღეობა. ეს რომ გავაკეთოთ, დაკავშირებადობა უნდა იყოს დღის წესრიგში მაღალ დონეზე. ჩვენ უკვე შევქმენით შესაძლებლობა უკრაინასთან, დასავლეთ ბალკანეთთან, მოლდოვასთან. მალე შევხედავთ შავი ზღვის რეგიონს ახალი ევროპული სტრატეგიით, ევროპისა და ცენტრალური აზიის დაკავშირებადობის დღის წესრიგს. სამხრეთ კავკასიაში ჩვენი პარტნიორების მეშვეობით. ეს არის შესანიშნავი ხედვა, რაზეც უნდა ვიმუშაოთ, რათა გავაფართოვოთ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ვაჭრობა, შევქმნათ ციფრული კავშირები, დავაკავშიროთ ხალხები ერთმანეთთან. დისკუსიაზე, რომელიც ევროპის უსაფრთხოებას ეძღვნებოდა, სიტყვით ირაკლი კობახიძეც გამოვიდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ყურადღება ძლიერი ევროპის მნიშვნელობაზე გაამახვილა. ვისაუბრე ევროპის განვითარების პერსპექტივებზე საქართველოს გადმოსახედიდან, ასევე საუბარი მქონდა უკრაინის ომთან დაკავშირებით ჩვენ შეხედულებებზე და საქართველოს მიმართ დამოკიდებულებაზე, რა თქმა უნდა, ხაზი გაუსვით იმას, რომ არის გარკვეული მნიშვნელოვანი უსამართლობა საქართველოს მიმართ, რაც უნდა შეიცვალოს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ალბანეთში. რთულ გამოწვევებზე სასაუბროდ შეკრებილ ევროპელ ლიდერებს ორგანიზატორები სიურპრიზით დახვდნენ. დარბაზში ხელოვნური ინტელექტის დახმარებით შექმნილი ლიდერების ბავშვობის ფოტოები აჩვენეს, რომლებიც სამიც მშობლიურ ენებზე მიესალმნენ.